საქართველოს უძველესი პერიოდის არქივების შესახებ ზუსტი წყაროები არ მოგვეპოვება, მაგრამ არაპირდაპირი ცნობებით დასტურდება, რომ მე-6 საუკუნეში არსებობდა სამეფო არქივი, იგივე საჭურჭლე, რომელიც განსაცავის გარდა საბუთსაცავის დანიშნულებასაც ასრულებდა. Arkivში ინახება წერილობითი დოკუმენტები, კინოფირები, ფოტოები, სამართლებრივი ძეგლები, ჩვენამდე მოღწეული საუკუნეების რეგლამენტები და სხვა მნიშვნელოვანი საარქივო დოკუმენტები. ჩამოთვლილ სიძველეებს აღადგენს და მომავალ თაობას უნახავს საქართველოს ეროვნული არქივის რესტავრაციის ლაბორატორიის განყოფილება. იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის დოკუმენტების რესტავრაციის ლაბორატორია 1942-43 წლებში დაარსდა და იმის შემდეგ აქტიურად მიმდინარეობს აქ სარესტავრაციო სამუშაოები. წლების განმავლობაში უამრავი სხვადასხვა საინტერესო დოკუმენტების და უნიკალური საეკლესიო წიგნების რესტავრაცია აღდგენა მოხდა. Როგორც ხელნაწერი მეფეთა სიგელები, ასევე საეკლესიო რარიტეტული წიგნები, ამის გარდა ეროვნული არქივის ლაბორატორიაში მიმდინარეობს უამრავი საინტერესო და უნიკალური მასალის აღდგენა, ისეთი როგორიცაა დიდ ფორმატზე შესრულებული დოკუმენტები, ესენია აფიშები, რუკები, ასევე ფოტოალბომები, ფოტოსურათები და სხვადასხვა საინტერესო მასალა. Ამჟამად დოკუმენტების რესტავრაციის ლაბორატორიის რესტავრატორები მუშაობენ მაჩის დოკუმენტების აღდგენაზე, ასევე ჩვენ გვაქვს მე-17 საუკუნის ხელნაწერი წიგნი, რომლის აღდგენა უკვე დასრულებულია, უბრალოდ უნდა ჩაისვას თავისივე ტყავის ძველ ყდაში. ეროვნული არქივის რესტავრაციის ლაბორატორიაში 10,000-ობით წიგნის, ეტრატის, გაზეთისა და ჟურნალის აღდგენაზე მუშაობენ. საკმაოდ რთული და საინტერესოა რესტავრაციის ლაბორატორიაში მუშაობა. თავიდან, როდესაც ჩემოდის აქ საქმე, სათითაო ფურცელი მოწმდება, დეზინფექცია უტარდება, ვამოწმებთ მელანზე და შესაბამისად მერე ზოგს რესტავრაციას უკეთებ, ზოგს სარემონტო სამუშაოებს. Თუ მარტივად არის დაზიანებული თითო საბუთი, ნუ შეიძლება 15-20 წუთი დაჭირდეს. Თუ არის სერიოზული დაზიანება, ნაკლული ადგილები ბევრია, მაშინ შესაბამისად სანამ ის ათთაო ადგილი შეივსება, სანამ მას რესტავრაცია ჩაუტარდება, ნუ შეიძლება 9 საათიც გაგრძელდეს. Ეს გახლავთ პერგამენტი. Ეს არის მე-12 საუკუნის სახარება, რომელსაც ჩაუტარდა დეზინფექცია, აი ხედავთ როგორი დაზიანებულია, მშალი წესით გაიწმინდა და ეხლა წმენთ სპეციალური სითხით, სველი წესით, უნდა მოხდეს ამის გასუფთავება, შემდეგ დაზიანებული ადგილების შევსება, ინახეთ როგორ არის მოხეული. Და ბოლოს უკვე, როდესაც ჩვეულებრივი წიფურცლის ფორმას მიიღებს, მერე მოხდება შეკერვა. Საკმაოდ საინტერესო სამუშაოა ეს, იმიტომ რომ აი ნახეთ როგორ არის აქ, არც ჩანს ნაწერი წესიერად. Აი ეს წითელი მელანი, რომელიც გადადის, ეს არის სინგური. Და ამიტომ აქ ფრთხილად ვასუფთავებთ, რომ შემთხვევით არ დაზიანდეს, მელანი არ გადავიდეს. ეხლა ამას ნაპირებს უსუფთავებს, შემდეგ უნდა შევიდეთ აი სათითაო ნაწერ შორის ეს და გავასუფთავოთ, რომ ეს ლაქებიც ამოვიდეს, რომ მოვაშოროთ ეს საუკუნეების ტვერი და ჭუჭყი. Შემდეგ ეს ყველაფერი რომ შეივსება, აიკინძება, მიიღებს წიგნის ფორმას, ჩაისმება უკვე ყდაში და იქნება უკვე ისეთი სახით, რომ ყველა შეძლებს წაკითხვას და შინაარსის გაგებას. ისტორიას შენახვა და მოფრთხილება სჭირდება. ადამიანები კი, რომლებიც იქ მუშაობენ, შეუფასებელ საქმეს ასრულებენ. Სწორედ მათი წყალობით თაობებს რჩებათ საგანძური, საკუთარი ქვეყნის ისტორიიდან.